ამ ვიდეოში მინდა გესაუბროთ ნატრი კალიუმის ტუმბოზე. ეს გახლავთ სწორედ ეს მემბრანაში ჩაშენებული, ანუ ტრანსმემბრანული ცილა, რომელიც ორივე მხარეს გამსჭვალავს მემბრანას და იგი უზრუნველყოფს ნატრიუმისა და კალიუმის ტრანსპორტირებას მემბრანის გასწვრივ ერთი მხარიდან მეორეზე. კერძოდ, მოსვენებულ მდგომარეობაში თუ დავაკვირდებით, ეს არის პირობითი სტრუქტურა ნატრიუმ-კალიუმის ტუმბოსი, მოსვენებულ მდგომარეობაში ის გაღებულია შიგნით მხარეს, მოდი აქ დავაზუსტოთ, რომ ეს არის უჯრედგარე სივრცე. ეს გახლავთ უჯრედის შიგნითა სივრცე და მოსვენებულ მდგომარეობაში ეს ტუმბო არის გახსნილი შიგნით მხარეს და ამ დროს მას გააჩნია აფინიტეტი ნატრიუმის იონების მიმართ და სწორედ ამის გამო იგი იკავშირებს სამ ნატრიუმს, ანუ ეს ლურჯად დახატული იონები გახლავთ ნატრიუმები და ამ დროს ის საჭიროებს ფოსფორილებას, ამ დროს მასთან უკავშირდება ATP, ანუ ადენოზინ ტრიფოსფატი, როგორც აქ ხედავთ, ახდენს მის ფოსფორილებას, ანუ ფოსფატის დამატებას. ეს ფოსფატის დამატება უკვე იწვევს ამ ცილის კონფორმაციის ცვლილებას და ამის გამო კონფორმაციის ცვლილების შედეგად, როგორც ხედავთ, ეს ანუ გააქტიურდა ეს ცილა, შეიცვალა სტრუქტურა და გაიხსნა უკვე მემბრანის გარეთა მხარეს და ამ კონფორმაციის ცვლილებამ განაპირობა ის, რომ მან დაკარგა აფინიტეტი ნატრიუმის იონების მიმართ და შეიძინა აფინიტეტი უკვე კალიუმის იონების მიმართ. ამის გამო მას ჩამოშორდა სამი კალიუმი, დაიკავშირდა ჩამოშორდა სამი ნატრიუმი, დაუკავშირდა ორი კალიუმი და მოხდა მისი დეფოსფორილება და დეფოსფორილების შედეგად კონფორმაცია ისევ საწყის კონფორმაციას დაუბრუნდა, ანუ გაიხსნა ისევ შიგნით, დაკარგა აფინიტეტი კალიუმის მიმართ და კალიუმი გამოთავისუფლდა მემბრანის შიგნით. ანუ ჯამური ეფექტი ასეთი რაღაც მოხდა, ანუ გარეთ გავიდა სამი ნატრიუმი, ხოლო შიგნით, აქ ეთქვას დავწეროთ, მოდი შემოვიდა ორი კალიუმი. ალბათ შეამჩნევდით, რომ ვინაიდან ნატრიუმს და კალიუმს აქვს თანაბარი ერთეულოვანი მუხტი, სამი ნატრიუმის გარეთ გასვლა და შიგნით ორი კალიუმის შემოსვლა გამოიწვევდა ანუ გარეთა და შიგნითა სივრცეებს შორის მუხტის ცვლილებას, ანუ მემბრანის გარეთ მუხტი გაიზრდებოდა უფრო დადებითისკენ, შიგნით უფრო მეტად შემცირდებოდა. ანუ თუ დააკვირდებით, ანუ ეს ჯამური ეფექტი იმის გამო, რომ ბევრი ასე ტუმბო მემბრანის გასწრივ, თანდათან დროთა განმავლობაში გარეთ უფრო გაიზრდება, ანუ გარეთა მემბრანის გარეთა მხარე უფრო დადებითად დაიმუხტება, ანუ შედარებით დადებითად, ვიდრე შიგნითა მხარე. ამიტომ მე დავაწეროთ, გარეთ იქნება შედარებით დადებითი, ხოლო მემბრანის შიგნითა მხარე იქნება შედარებით უარყოფითი. რაც შეეხება უშუალოდ თვითონ ამ ნატრიკალიუმის ტუმბოს, ეს არის აქტიური ტრანსპორტის ფორმა იმის გამო, რომ დაიხარჯა ATP-ის ენერგია. ჩვენ როდესაც ვისაუბრეთ პასიურ ტრანსპორტზე, ჩვენ ვთქვით, რომ პასიურ ეწოდებოდა ტრანსპორტს, რომელსაც რაღაც გარკვეული ენერგია არ ჭირდებოდა, რეალურად მხოლოდ კონცენტრაციული გრადიენტის მიმართულებით ხდებოდა მოძრაობა. ამ შემთხვევაში კი დაიხარჯა ATP-ის ენერგია იმისათვის, რომ მოხდარიყო გადაადგილება იონების და რეალურად ნატრიუმის კონცენტრაცია არის უჯრედგარეთ უფრო დიდი, ანუ ნატრიუმის კონცენტრაციული გრადიენტი არის გარედან შიგნით მომართული, ანუ ასე გარეთ არის მეტი, არის გარეთ, შიგნით არის ნაკლები. ხოლო კალიუმისა არის პირიქით, შიგნით არის მეტი. ანუ ნატრიკალიუმის ტუმბოს მეშვეობით, რომელიც არის აქტიური ტრანსპორტი, მოხდა ნატრიუმისა და კალიუმის იონების გადაადგილება მათი კონცენტრაციული გრადიენტის საწინააღმდეგოდ. აგრეთვე თუ დავაკვირდებით, აქ გვაქვს კალიუმის ასეთი არხი ჩაშენებული მემბრანაში და ჩვენ როდესაც ვისაუბრეთ გაადვილებულ დიფუზიაზე, ამ დროს ხდებოდა დამუხტული იონების გასვლა მემბრანაში და რაღაც დამხმარე ცილების მეშვეობით, რომლებიც უბრალოდ აადვილებდნენ მათ გადასვლას, ანუ პასიურ ტრანსპორტს. და ვინაიდან უჯრედ შიგნით არის მეტი რაოდენობით კალიუმი, ვიდრე უჯრედ გარეთ, არსებობს კონცენტრაციის გრადიენტი, შესაბამისად ალბათობა იმისა, რომ კალიუმები გავლენ შიგნიდან გარეთ, უფრო მეტია, ვიდრე იმისა, რომ კალიუმები შემოვლენ. ამის გამო ხდება ერთგვარი ჟონვა კალიუმების გამუდმებით გარეთ და ეს კიდე უფრო მეტად ეხმარება იმ ფაქტს, რომ გარე მემბრანა უფრო დადებითად დაიმუხტოს, ვიდრე შიგნითა მემბრანა. აგრეთვე შეგვიძლია ეს შეკითხვა გაგიჩნდებათ, ალბათ დავაკვირდეთ ეს ფაქტს, რომ გარეთ ვინაიდან არის დადებითი მუხტი, ხოლო შიგნით ეს კალიუმებიც არის დადებითი, დადებით დამუხტული ნაწილაკი, ანუ დადებითად დამუხტულ ნაწილაკს გაუჭირდება რეალურად დადებითი მუხტებისკენ გადაადგილება. ანუ აქ არსებობს ერთგვარი პოტენციალი, ანუ პოტენციალთა სხვაობა გარეთ და შიგნით მუხტებს შორის, რომელიც ხელს უშლის იმას, რომ კალიუმა იმოძრავოს. ანუ რეალურად ეს პოტენციალთა სხვაობა, ანუ მუხტთა შორის სხვაობა და კონცენტრაციული გრადიენტი კალიუმის შემთხვევაში არის ურთიერთ საპირისპირო ძალები, ანუ ერთმანეთს ეწინააღმდეგება. ანუ კალიუმის კონცენტრაციული გრადიენტი მას მიმართავს უჯრედგარეთ, მაგრამ ეს პოტენციალთა სხვაობა პირიქით უბიძგეს მას, რომ დაბრუნდეს უკან. ამის გამო ისეთი აქტიური დინება არ იქნება კალიუმისა გარეთ, იმიტომ რომ ერთგვარად შეფერხება ხდება ამ დინების გარეთ არსებული შედარებით დადებითი მუხტის გამო. ამიტომ ესეთი აქტიური დინება არ იქნება კალიუმისა, მაგრამ მცირედი
ჟონვა მაინც იქნება გარეთ დადებითი მუხტების და კალიუმის სახით და საბოლოო ჯამში მივიღებთ იმას, რომ გარე membrana მაინც არის უფრო დადებითად დამოხტული და ფორმულ ან ფორმირებულ პოტენციალთა შორის სხვაობას ეწოდება მოსვენების პოტენციალი, რომელიც დაახლოებით ტოლია. სხვა სხეულებში მაინც ვარირებს, მაგრამ საშუალოდ არის -70 მილივოლტის ტოლი. გრაგულისხმები რო გარეთა membrana-ის მუხტი რო აღვიქვათ ნულად, მაშინ შეგით იქება -70, ეს უარყოფით მუხტი, ანუ მათ შორის სხვაობა არის -70 ვოლტი და ამას ეწოდება მოსვენების პოტენციალი, ან membrana-ის მოსვენების პოტენციალი, მოდი აქ დავწეროთ. მოსვენების პოტენციალის მნიშვნელობას უფრო კარგად გავიგებთ, როდესაც უკვე ნეირონებზე დავიწყებთ საუბარს. ნერვული უჯრედები საკმაოდ ნერვული უჯრედების ფუნქცია რეალურად განპირობებულია იმით, რომ მათ მოსვენების პოტენციალის ფორმირება შეუძლიათ, მაგრამ დეტალებზე მოგვიანებით ვისაუბროთ. ამ ეტაპზე მხოლოდ იცოდეთ რა არის ეს მოსვენების პოტენციალი, ეს არის პოტენციალთა სხვაობა მოსვენებულ უჯრედში, რომელიც განპირობებულია დადებით და უარყოფითი მუხტებს შორის არათანაბარი განაწილებით უჯრედ გარეთ და უჯრედ შიგნით, ანუ გარეთ არის უფრო დადებითი, შიგნით არის შედარებით უარყოფითი. და პოტენციალთა სხვაობა არის -70 მილივოლტი. და როდესაც ვისაუბრეთ ნატრიკალიუმის ტუმბოზე, რეალურად ნატრიკალიუმის ტუმბოს ერთ-ერთი საკვანძო ფუნქცია სწორედ membrana-ის მოსვენების პოტენციალის ფორმირება, მაგრამ გარდა ამისა ის კიდევ ბევრ სხვა პროცესში მონაწილეობს. და აგრეთვე რაც შეეხება გარეთ არსებულ ნატრიუმს და ნატრიუმის კონცენტრაციულ გრადიენტს, ამ გრადიენტსაც კიდევ სხვა გამოყენებაც გააჩნია. კერძოდ შეიძლება სიმპორტული ტრანსპორტი წარმოიქმნას, ამაზეც ვისაუბრებ შემდეგ ვიდეოში, როდესაც ნატრიუმის კონცენტრაციულ გრადიენტთან შეჯვარებულია, ასე ვთქვათ, იგივე გლუკოზის ტრანსპორტი. მაგალითად, როდესაც გლუკოზა შედის სიდრეში membrana-სთან, membrana-ში ნატრიუმის დახმარებით. მოკლედ ამაზე დეტალებზე უფრო სხვა ვიდეოში ვისაუბრებთ. ამ ეტაპზე მხოლოდ იცოდეთ რა არის ნატრიკალიუმის ტუმბო და აგრეთვე მინდა გითხრათ, რომ ნატრიკალიუმის ტუმბო იმდენად მნიშვნელოვანი კომპონენტია membrana-ის, რომ მისი აღმოჩენის გამო და ფუნქციის შესწავლის გამო 1997 წელს ნობელის პრემიაც კი იქნა გაცემული. და ალბათ ეს კიდევ ერთ-ერთი დამატებითი ფაქტია იმაში დასარწმუნებლად, რომ აი უჯრედი იმაზე გაცილებით უფრო რთულია, ვიდრე ჩვენ თავიდან ერთ შეხედვით გვეგონა.